Hollywood'ის ვარსკვლავებს შორის რამდენიმე წყვილი არის ისეთი, რომელიც ათობით წელი ერთად ცხოვრობს. მათ შორის არის დენზელ ვაშინგტონი და მისი მეუღლე, რომელიც 36 წელია ერთად ცხოვრობენ. რომ ვაზრდადებდი ამ სტატიას, დავფიქრდი, რომ აი მე რო დავიბადე, მაშინ შეუყვდნენ ისინი და დღემდე ბედნიერები და ძალიან გახარებული არიან აი ყოველდღიურობით, რაც აქვთ მათ. ეს ყოველდღიურობა არის მართლა მნიშვნელოვანი და დენზელ ვაშინგტონი ამბობს საინტერესო ფრაზას თავის მეუღლეზე. ის ამბობს, რომ მე კი ვცხოვრობ სახლში, მაგრამ ეს სახლი ჩემმა მეუღლემ გადააქცია. Şin kopmuş gansta, toda işte zaliyem işin olur. Yani sadece burada sarıyalı sahni, sadece konforlulat var, muhtemelen bu litavarya gansdam kondesi. Mislim Şin var, usaptıkat mudrat tavi suplata eşçema meuglem gaget ha. Belki evet am henk sistem ismi meugles, onunla bir sular tatarian. İtel halıçaze, sakmeşik inoshi utir tobaşı, koronas jamirom dayıtsko, soplioshi mata tertat gadayt anes, esm zime pandemi urip eriyodi. İsini odzdatit eli ertat ambo bende. Am henk sistem bu zaliyen sainteresi detal tavi ismi meugleze. İsaris ხალი, რომელიც ყოველდღე მაგრძნობინებს თუ რას ნიშნავს რეალურად სიყვარულია. აი ეს ყოველდღიური განცდა და ყოველდღე პოვნა სიყვარულისა, რომელიც შეგვიძლია რაღაცა შევინარჩუნოთ და გავახანგრძლივოთ, არის ჩვენი მთავარი თემა დღეს.